ვაგრძელებთ მეგობრებო კარ პარკინგში ბიზნესმენის ცხოვრებას და როგორც იცით, წინა ეპიზოდში ვიყიდე ორი მანქანა, ერთი 34 ჩემთვის და ერთი ეს გოლფი ჩემთვის. და მოკლედ ვიშოვე 7000 რა. ხო და ეხა მოვედი მეგობრებო, რომ მანქანა ვიყიდო რა. რაღაც მანქანა რა. Volkswagen-ი რა. ახალი Volkswagen და ეგ უნდა ვიყიდო რა მოკლედ. 3000 ედო განცხადდება რა. ხო და ნახოთ აბა რა იქნება რა. გადაიწი ძმა, გადაიწი მეჩქარება, თორე გაგიტან ეხა. გამიტან და მერე ისეც გაგიტან, გამიტან და არ ვიცი რას გიზამ. დროზე ხო გადაიწი. რო არ გადავიწე ძმა. დროზე გადაიწი ბიჭო, თორე არ ვიცი რას იზამ. რას იზამ მაინც. ეხა გადმოგიხდი მანქანიდან. მოდი, მოდი, მოდი აბა, მოდი აბა რა, რისი თავი გაქვს ძმა, მოდი აბა, გადმოდი, გადმოდი მანქანიდან. არ მინდა, არა, არა ძმა. აბა გეშინდა ეგ არე ბიჭო. მოდიო, გადმოდიო, მეჭიმებოდა აქ და შეეშინდა და ეს აქ რა. მოკლედ აქაა მეგობრებო ჩვენი მანქანა. თქვენ გამოიწერეთ არხი, დაალაიქეთ ვიდეო, ძალიან დიდი მადლობა რომ 1255 გამომწერზე ვარ უკვე. და მეგობრებო, ეს მანქანა, მაგრამ რა დალეწილია მე ყადა წინა ეს ვაფშე ჩადრეულია, კაპოტი ამას არ უარგა, ბამპერები ამას არ უარგა, რა 3000 დოლარი ძმა. საერთოდ მუშაობს? ეტა ბიჭო. პატრონ სადაა? ალო, გამარჯობათ, ეხა მოვედი მე მანქანასთან და თქვენ სად ხართ? აქა ვარ ძმა, აქა ვარ, მოვალ ეხა მაღაზიაში ვარ, პახმელიაზე ვარ, თავი მიზგდება. კაი, კაი ძმა, მალე მოდი. მალე, კაი, კაი, მალე მოვალ ძმა. კაი, მალე. დაველოდოთ მეგობრებო პატრონს. ძლივს მეგობრებო მოვიდა. გამარჯობათ თქვენ, გამარჯობათ თქვენ ყიდეთ ხო მანქანას? კი, კი ძმა, მე ვყიდი მე. მოკლედ 3000-ში წაიყვანე. მოიცა კაცო რა 3000 ჯერ ვნახე ხა მანქანა და დალეწილია ვაფშე წინა მხარე. მერე რა ძმა? გაკეთდება რა. ფარები აქვს შესაცვლელი, კაი ხო 2500-ში წაიყვანე. ძმა 500-იც დავიკელი და მიმყავს რა ბარემ. ე ძმა რა 500 დაგიკლო ძმა. ეს დამიკელი ძმა, ეხა 2000 დოლარად წაიყვანე და წამიყვან და მოვრიგდით, კაი? კაი, კაი. მოიცა, სანამ გადმოგირიცხავ და სანამ ვიყიდე მანქანას, ცოტა კაპოტს ახვდი რა. კი, კი, ძმა, მაგრამ თუ აწევ კაი. მოიცა, რას თუ აწევ? კაპოტს. აუ ეს ვერა. დაიწიე რა ჩემო ძმა. მაცადე რა ძმა, ფიქრობ რაღაცეებს. იფიქრე, იქეთ გაიწიე და რაზედაც კიდე იფიქრე, იფიქრე. აიუ. ნუ ეხა ძრავს არ აქვს შეხებული, არაფერი არაა დალეწილი, აქ ნაწილები რაღაცა კარგადაა, მარტო გარედანაა ცოტა მიჭეჭყილი რა. კარგი ძმაო, ეხა მე ჩაგირიცხავ 2000 დოლარს, ხო მოვრიგდით? 2000 დოლარზე. კი, კი, ძმა, ჩამირიცხე. მისკდებაო თავი რა დამალევია, გუშინ რა დამალევია რა. ბიჭო. მე გადმოგირიცხავ ეხა 2000 დოლარს, შენ მომეც გასახებ და წავიყვან, კაი? კაი, კაი, ძმა. ხო და მინუს 2000 დოლარი, 2000 დოლარი ჩემს ანგარიშზე და დავრჩა მეგობრებო 5000 დოლარი. მოკლედ, ეხა კიდევ გვყავს ჩვენ საყიდელი მანქანა და რავი, ვიყიდოთ რა, ოღონდ ეს კაუტია ვცოტავთ ეხა რა. და ლაშა გავგიკეთებს. ძმა, ძმა, ისმინე. შენ ერთი პივის ფული ხო არ გაქვს? ერთი ორი ლარი რა, მისკდება თავი. ძმა, 2000 დოლარი გადმოგირიცხე ანგარიშზე და. უი, უი, ძმა, სულ არ გავხსენებია ეგ. კაი, კაი ძმა, მადლობა. რისი მადლობა ძმაო, ვიყიდე შენი მანქანა აღარ გეყოლება მანქანა და რაზე მიხდი მადლობას. ვერა ეს ხალხი მადორზე. ძმა, გაიწიე. გაიწიე ძმა, თო გადაგივლი ეხა. აუ ბიჭო. გადამიარე ბარე ბიჭო, რაია ბიჭო, ვერ ატარებ აქ მანქანას. ხო და გაიწიე ბიჭო, ხო და გაიწიე რომ გავიდე აქედან. აუ. ძლივს არ გაიწია ბიჭო. უფრო სწორად რა გაიწიე, მე გამოვიყვანე მანქანა და. ნახოთ, აბა ცოტა ჩავაჭიროთ. აქ ცოტა მოძრაობას კი ვარღვევ. ხმა, ეხა ჩვეულებრივ ხმა აქვს, ტორმოზები მაგარი აქვს. ამ მანქანას და რავი, აბა იქე წავიდეთ რა. ისო ხო მეგობრებო, ლაშა ტრაილერზე წავიდა, ანუ იმას გაყვა რა, რომ უნდა მიიყვანოს რა მანქანა რა. ხო და იმას გაყვა რა. და აქ რა ხდება ბიჭო, რა ავარია? ეხა დავები, აქ გადაკეტილი აქვთ პოლიციელებს გზა. აი ძაგე მივაყენოთ რა ხდება. აქ ერთ წემ გადმოვიდეთ. აქ რა ავარია ბიჭო? მოიცა აქ შევიდეთ რა. პო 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 ვინ ხართ? რა ავარია ერთო? მითხარით. ტრაილერი და ეტაკა პიკაპს. რა? რომელი ტრაილერი? რომელი ტრაილერი და გოლფის Volkswagen-ის მარკის მანქანა გადაგქონდა. რა ბიჭო? ლაშა? უეჭველი ლაშა, მეგობრებო ეს. დაშავებული არის ვინმე? კი, ერთი არის მძიმე მდგომარეობაში. რა, ერთ წამ შემიშვით, გეხვეწებით რა. ნაცნობი ვარ, ნაცნობი ვარ. მე გადავები ლაშა. ლაშა, უეჭველი ლაშა, მოიცადე. აუ, მიღადავები? ხო, ის ტრაილერია და ეს პლიცუკა. აუ, ხო, ეგაა. შემიშვით რა, მაგის ნაცნობი ვარ. მეგობარი ვარ მაგის. შევბრძანდით. ოპა, აბა რა შეგვიშვეს მეგობრებო. თუ ლაშაა, არ ვიცი. ოპა, ვიღაცა წევს. ოპა, მეგობრებო, ლაშაა, მიღადავი? ლაშა, ბიჭო, ლაშა. მოიცა, მოიცა, არ შეიძლება, არ შეიძლება მიახლოვება, ძალიან ცუდ მდგომარეობაშია, ავარიაში მოყვა. კი, მაგრამ რანაირად? რანაირად მოყევი, ბიჭო, ავარიაში? ძალიან ცუდად ვარ. ძალიან ცუდადაა, ძალიან და უნდა გადავიყვანოთ საავადმყოფოში. კაი, კაი, სად გადაგყავთ მითხარით? იქ მეორე ქალაქში. აუ, მიღადავები, ბიჭო. აუ, ეხა რა ვქნათ, ბიჭო? ლაშა არის ცუდ მდგომარეობაში, ნახე რა გააკეთა, მოიცადე, მოიცა, მოიცა, მოიცა. აუ, მიღადავები, ბიჭო. აუ, ეს დალეწილი დარჩა ეს ტრაილერიც და მანქანაც მე. ვინმე გადარჩა? მოკლედ, ეხა შემატყობინოს გარდაიცვალა პიკაპის მძღოლი რა. რა, მიღადავები? ამ პიკაპის მძღოლი გარდაიცვალა? აუ, მიღადავები, ლაშა ეს რა გააკეთე ბიჭო. ხო და თქვენ ხართ ხო ბატონი ლაშას მეგობარი? კი, კი, ხელოსანია ჩემი. ხო და ასე გადაიცით, რომ საავადმყოფოდან რომ გამოვა, თუ გადარჩა, განყოფილებაში მოვიდეს. აუ, მიღადავები ბიჭო. აუ, ეხა რა იცი, ჯერ თუ გადარჩა მეგობრებო ლაშა, ეგეც საკითხავია და რო გადარჩეს, თუ გადარჩა, დაიჭერენ. მიღადავები? ამას შეხედეთ. ამას შეხიდით ვაფშე წამოგქცევია. კიდე კაი, ის გოლფი მიიყვანა სახლამდე ეტყობა და მე რომ მოდიოდა აქეთ. კი, მაგრამ როგორ მოუვიდა რა? საერთოდ როგორ მოუვიდა ეტყობა ბიჭო, რომ მოდიოდა იქ ცოტა ჩქარაზე არ უყვარდა რა მაგას. ტრაილერით. და ეტყობა ჩქარა რომ მოდიოდა იქ მოსახვევში რაღაცა ასე შეიჭრა, მერე ამ მანქანას დედა და პრიცეპ გამოძვრა და ეტყობა გადავარდა იქით რა. ხო და ეს ტრაილერი წაიქცა და ეს მანქანა ისე არის დაზიანებული და ისეთი ცუდ მდგომარეობაში აქ წყოლი ვერ გადარჩებოდა. ძალიან ცუდი რაღაცა მოხდა რა მეგობრებო. და მეგობრებო, გამოიწერეთ არხი და ლაიქეთ ვიდეო, ეს ვიდეო დასასრულს მიუახლოვდა, ვიცი რომ ალბათ პატარა ვიდეო გამოვიდა. და რავი, ნახვამდის რა. შეხვდებით შემდეგ ვიდეოში. ნახვამდის და არ ვიცი ლაშა გადარჩები თუ არა..